ეთერში ახალი ექვსე სოფო ჩარკვეტაძესთან ერთად საღამომშვიდობის რამდენიმე საათში საქართველოს შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ეწვევა. ჰილარი კლინტონი საქართველოში შეხვედრებისას მრავალ თემაზე ისაუბრებს სახელმწიფო მდივნის მეორე მოადგილე ერიკ რუბინი ამ განცხადებით რამოდის მისივე თქმით. საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებთან შეხვედრაზე განსახილველ თემებს შორის სადარეო პოლიტიკური საკითხებიც იქნება. მხარეები ისაუბრებენ ძირითად სადარეო პოლიტიკურ მიმართულებებზე. ვიგოჩნია რომ სამოქალაქო საზოგადოება არის მნიშვნელოვანი ელემენტი. განსაკუთრებით ღია სამოქალაქო საზოგადოება და ღია პოლიტიკური სისტემა არის ის, რისკენაც საქართველო მიისწრაფის. და ეს არის დემოკრატიული მისწრაფება. მოხარულები ვართ რომ საქართველოს მთავრობა მხარს უჭერს ამ მისწრაფებებს. სახელმწიფო მდივანს საქართველოს ხელისუფლების, არასამთავრობო ორგანიზაციების და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებთან შეხვედრების დროს საუბრები მრავალ თემაზე ექნება. ვერ გამოვყოფ ვერცერთ თემას, რომელიც არის ყველაზე მნიშვნელოვანი ამ თემებს შორის. რა თქმა უნდა, საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებთან შეხვედრაზე საგარეო პოლიტიკურ საკითხებსაც განიხილავენ, მაგრამ ვერ ვიტყვი, რომ ირანის საკითხი წამყვანი ან ყველაზე მნიშვნელოვანი თემა იქნება. დივან კლინტონს ექნება შეხვედრები ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებთან, არ ვისაუბრებ დეტალებზე თუ როგორ ხდება შეხვედრაზე დამსწრეპირთა შერჩევა. მხოლოდ აღნიშნავ, რომ პარტიებს აქვთ უფლება წარმომადგენელი თავად დაასახელონ. ეს ვიზიტი გახლავთ ნათელი სიგნალი მხარდაჭერისა და განწყობისა, რომელიც აქვს შეერთებულ შტატებს საქართველოს მიმართ. ასევე ასახავს ღრმა და მტკიცე პარტნიორობას, რომელიც ჩამოყალიბებულია ჩვენს ორ ქვეყანას შორის. შეერთებული შტატების განწყობას მხარი დაუჭირო საქართველოს, რომ ამ საზოგადოების ყველა წევრს ჰქონდეს უკეთესი მომავალი და საშუალება იცხოვრონ მშვიდობიან გარემოსა და თავისუფლებაში. საპარლამენტო უმრავლესობისა და უმცირესობის წევრები საქართველოში ამერიკის სახელმწიფო მდივნის ჰილარი კლინტონის ვიზიტის მნიშვნელობას აფასებენ. უმრავლესობის წევრთა განცხადებით ეს ვიზიტი კიდევ ერთხელ ადასტურებს საქართველო-ამერიკა შორის სტრატეგიული ქარტის ფარგლებში თანამშრომლობის მნიშვნელობას. ამას გარდა, როგორც უმრავლესობის, ასევე საპარლამენტო უმცირესობის წევრთა განცხადებით, ჰილარი კლინტონთან შეხვედრისას განხილული იქნება საქართველოს მიერ ქარტის ფარგლებში აღებული ვალდებულებების შესრულება და წინასაარჩევნო მზადების დეტალები. ეს ვიზიტი ხორციელდება პრაქტიკულად წინასაარჩევნო პერიოდში, ამიტომ ალბათ იქნება განხილული დეტალებიც საარჩევნო მზადების ამ კუთხით გატარებული ღონისძიებების, როგორც საკანონმდებლო ცვლილებების და საარჩევნო კანონმდებლობის მომზადების, ასევე იგეგმება შეხვედრები, როგორც უმრავლესობის და ხელისუფლების წარმომადგენლებთან, ასევე ოპოზიციის წარმომადგენლებთან. რამდენადაც სტრატეგიული პარტნიორობის ქარტის ფარგლებში განიხილება და მუშაობდება ორი ქვეყნის თანამშრომლობა, ისეც გარეუში, როგორც ეკონომიკა, დემოკრატიული ამ საკითხებზეც იქნება საუბარი. ასეთი შეხვედრები სწორედ არის კონკრეტული მექანიზმები ამ სფეროებში თანამშრომლობისა, რაც ჩვენი ქვეყნისათვის ძალზე მნიშვნელოვანია. ძალიან ბევრი ვალდებულება ქართულ მხარეს რომელიც შეასრულებელია, მათ შორის არის საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებული თემები, მათ შორის უკავშირდება სასამართლოს დამოუკიდებლობას და ამავდროულად, ანუ ის ვალდებულებები, რომელიც დემოკრატიულ ქვეყანას პერსპექტივაში აქვს აღებული, რომ უნდა გახდეს დემოკრატიული, მე ვფიქრობ, რომ ამ კუთხით ჰილარი კლინტონის ჩამოსვლა მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს ზუსტადაც ეს ყველაფერი არის შესახსენებელი კიდევ ერთხელ ხელისუფლების მიმართ. მაშასე შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი საქართველოში რამდენიმე საათში ჩამოვა ოფიციალურ შეხვედრებს ის ხვალდილიდან დაიწყებს. კლინტონის თვითმფრინავი ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში საღამოს 8 საათის შემდეგ დაეშვება კლინტონი 5 ივნის ბათუმში ამერიკა საქართველოს სტრატეგიული პარტნიორობის კომისიის პლენარულ სესიას გახსნის. ვიზიტის ფარგლებში შეხვდება საქართველოს პრეზიდენტს და პოლიტიკოსების ფართო წრეს. კლინტონი საქართველოში სომხეთიდან ჩამოვა, შემდეგ კი აზერბაიჯანში გაემგზავრება. ბათუმიდან სახელმწიფო მინისტრი თურქეთში ჩავა, სადაც გლობალურ ტერორიზმთან ბრძოლის საკითხებზე დარეგმელ მინისტერიელს დაესწრება. ქართულ ოცნებაში ამდრომდე ელოდებიან პასუხს შეერთებული შტატების საელჩოდან. სავარაუდოდ უახლოეს საათებში უნდა გაირკვეს, შეხვდება თუ არა ჰილარი კლინტონი პირისპირ ბიძინა ივანიშვილს. კოალიციის პრესპიკერის მაია ფანჯიკიძის განცხადებით ქართულმა ოცნებამ ამერიკის საელჩოს ოფიციალური წერილი გაუგზავნა, სადაც ივანიშვილისა და კლინტონის შეხვედრაზე იყო საუბარი. ჩვენ თხოვნით მივმართეთ ამერიკის საელჩოს, რომ ასეთი შეხვედრა გაიმართოს და მე ვფიქრობ დღის ბოლომდე ცნობილი გახდება, თუ კოალიცია რა ფორმით, რა ფორმატით, რა შემადგენლობით შეხვდება ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანს, ქალბატონ ჰილარი კლინტონს.
ჰილარი კლინტონისთვის ქართულ-ამერიკული მეგობრობის ცენტრმა სპეციალური საჩუქრები მოამზადა. გამომცემლობა მინიატურამ გამოსცა ორი წიგნი. ერთ-ერთ მათგანში შესულია კლინტონის ვიზიტების ამსახველი 200 ფოტო, რომელიც გამომცემლობა სახელმწიფო დეპარტამენტის ფოტოარქივმა მიაწოდა. მეორე წიგნი კი ქართულ-ამერიკულ ქარტიას მიეძღვნა. ორივე წიგნი ხელით არის ნამუშევარი და იშვიათ საკოლექციო გამოცემას წარმოადგენს. სახელმწიფო მდივანს საჩუქრებს ამერიკის მეგობართა კლუბის ხელმძღვანელი ილიას უკეტიშვილი და საჯარო საქმეთა მინისტრი რიგო ვაშაძე ხვალ ბათუმში გადასცემენ. ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი საჩუქარი იქნება ქართველებისგან, არა მარტო ჩვენგან, ამერიკის მეგობართა კლუბისგან და მინიატურისგან, ეს საჩუქარი ამით ქართველი ხალხისგან, რადგან მოგიხსენებათ, ის ძალიან მალე დიდი პოლიტიკიდან მიდის, როგორც მან გადაცხადა და ვფიქრობ, ეს საჩუქარი იქნება ყოველთვის მის დაიდებს ადგილს მის სახში. ქართულ-ამერიკული ქარტია, რომელიც ასევე ხელნაკეთია, შესრულებულია ნატურალურ ტყავზე, ტილოზე და მოიცავს ამერიკა-საქართველოს 20 წლის ამსახველ ისეთ საკვანძო ფოტოებს. ჩვენ ბაღათურია ირწმუნება, რომ აჭარა საერთაშორისო ტრაფიკინგის ცენტრად იქცა. პარლამენტის ოპოზიციონერი დეპუტატი ამ საქმეში თურქეთის მოქალაქეების მონაწილეობაზე საუბრობს და ქართულ სამართალდამცველებს რეაგირების ტერმა უწოდებს. დეპუტატის მონაცემებით აჭარაში შუა აზიის ქვეყნებიდან ახალგაზრდა გოგონები ჩაყავთ, რომელთა შორის არასრულწლოვანებიც არიან. ინფორმაცია მან კოლეგებს პარლამენტის ბიუროს ხდომაზე მიაწოდა, სადაც თურქეთიდან მიმართებაში კიდევ ერთი ბრალდებით გამოვიდა და აღნიშნა, რომ თურქეთში იბეჭდება რუკები, სადაც საქართველოს ტერიტორია რიკოთის ჩათვლით თურქეთის მოდრელობაშია შეყვანილი. ბაღათურიას აღნიშნულ განცხადებას პარლამენტის თავმჯდომარე გამოეხმაურა, რომელმაც კოლეგა შეახსენა, რომ ერთადერთი ქვეყანა, რომელსაც საქართველოს ტერიტორიებზე აქვს პრეტენზია, რუსეთია და ურჩია ძალისხმევას სწორედ აქეთკენ მიმართოს. აჭარა გადაიქცა საერთაშორისო ტრაფიკინგის ეპიცენტრად. ამაზე დოკუმენტური მასალები, ფოტო მასალა, ვიდეო მასალა მე მომაწოდეს ბათუმელება, მე გადავცემ ამას რა თქმა უნდა პროკურატურას, შინაგან საქმეთა სამინისტროს და რა თქმა უნდა გადავცემ პარლამენტის თავმჯდომარეს. თურქეთის მოქალაქეებს შემოყავთ აჭარაში ახალგაზრდა გოგონები, უმეტესობა მათი არის მცირეწლოვანი, 14-15-16 წლის ბავშვები, ტაჯიკები, უზბეკები, თურქმენები. ძალიან მაშფოთებს ეს ტენდენცია, რომელიც ამ ბოლო დროს არის ანტითურქული განცხადებების გაკეთების და ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რას ვეთამაშებით და რა პრობლემას ვიქმნით ასეთი ტიპის განცხადებებით. და ერთადერთი მეზობელი, რომელსაც დღეს საქართველოს მიმართ აქვს ტერიტორიული პრეტენზია, არის რუსეთი და კარგი იქნება, თუ ჩვენ ენერგიას მიმართავთ არა თურქეთის, არამედ იმ მეზობლის წინააღმდეგ, ვისაც ასეთი ტიპის პრობლემა აქვს საქართველოსთვის შექმნილი. ჩვენი ბაღათურია მის განცხადება TV-25-ში გასული მასალებზე დაყრდნობით გააკეთა. ეს მასალები დეპუტატმა რამდენიმე წუთის წინ მეცხრიარს თავად მიაწოდა. საქართველოს პრეზიდენტი თბილისისა და ბათუმის აეროპორტებში მოქმედ ავიაკომპანიებს ხალხის დაყოლებაში ადანაშაულებს საარტაშვილის თქმით, აეროპორტებში უსამართლოდ მაღალი ტარიფებია. მოქმედი ავიაკომპანიები კი ხალხის ხარჯზე გასურდნენ. მისივე სიტყვებით, საქართველოს ხელისუფლების სურვილმა ქვეყანაში დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიები შემოეყვანა, მათში მხოლოდ ნერვული რეაქცია გამოიწვია. თავისუფალ ქვეყნიდან შესაძლებელი იქნება ფრენად ევროპაში 37 ევროთ და არა 230-ად, 240-ად, როგორც არის თბილისიდან, იმიტომ რომ კიდევ ერთ ხმებ რომ ხალხის ხარჯზე გაქსულდნენ და გასუქთენ დახარბებული აი წუთიერ შემოსავალს სხვადასხვა ავიაკომპანიები და ბიზნესები. არის თუ არა საქართველოს ბანკის ექსპრეს კრედიტი მომხმარებლის ინტერესების გათვალისწინებით შექმნილი? ექსპრეს კრედიტის მეშვეობით მომხმარებელს 200 ლარის ოდენობით ანხის ესხება შეუძლია, თუმცა ამავდროულად ყოველდღიურად მათ 20 ლარის ოდენობის საკომისიო უნდა გადაიხადონ. ეს მაშინ, როდესაც რეკლამაში საპროცენტო განაკვეთად 0%-ია მითითებული. თემის დეტალები ნახეთ ჩვენს თავარ გამოშვებაში 9 საათზე. 200 ლარი მოგვიწევს 12 თვის ბოლოს გადახდა. ჩვენ ჯამში გადასახდელი გვექნება ძირი 200 ლარი, რაც ნასესხები ქონდა და დამატებით 240 ლარი, რაც თვეში 20 ლარს ნიშნავს. მარტივი მათემატიკური გათვლით რო ავიღოთ, ნახოთ, რომ წლიურ 120%-იან სესხზე არის აქ საუბარი.
ძიუდოში საქართველოს ჩემპიონი ამბარ ყვავალიანი სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრთან ლადო ვარძელაშვილთან დაპირისპირებაზე საუბრობს. მისი განცხადებით გუშინ გამართულ შეჯიბრზე ლადო ვარძელაშვილთან სიტყვიერი შელაპარაკება მოუვიდა სპორტსმენის თქმით. მინისტრი დაემუქრა, თუ პოლიტიკას არ ჩამოშორდებოდა, ხელფას მოუხსნიდა და სპორტულ შეჯიბრებებში მონაწილეობას ვეღარ მიიღებდა. როგორც კოალიცია ქართული ოცნების წევრი ოლიმპიური ჩემპიონი ზორაბ ზვიადაური ამბობს, სწორედ ამ ფაქტის გამო იმ დღეს ვერ გვიან საღამოს ორმა უცნობმა ავალიანი ვარძელაშვილთან შესახვედრად წაიყვანა. Ან სპორტია ირჩიო, ანუ პოლიტიკაო და კიდე უთხარ რომ ესე არანაირ პოლიტიკაში არ ვერევი თქვა და არ ვაპირებ თქვა რომ პოლიტიკაში წავიდე თქვა რა. მე სპორტს ვაგრძელებ თქვა და სპორტის გაგრძელება მინდა თქვა და უბრალოდ ჩემი აზრი დავაფიქსირე თქვა და მაგაზე მითხარო ხელფას მოგიხსნიო იქ რა ვინ აკრებს აღარ გაგაკარებ და მე უთხარ რომ ესე ვერ მომიხსნი თქვა, რაც მეკუთვნის თქვა, იმას ვერ მომიხსნი თქვა რა და ნახოთ. ამერიკა ერთ-ერთთან ჩვენო მეგობარმა ზურამ ვისთან ერთადაც იმყოფებოდა ამბაგო ავალიანი ჩვენი მეგობარი და მითხრა რომ დროზე თუ შეიძლება რომ მოხვიდი ადგილზე რომ მოხდა ესეთი რომ ესეთ ფაქტი რომ ავალიანი ბაკო ჩასოს მანქანაში და წაიყვანეს უმისამართლო. კომპანია ოლიმპიური ვარშავლავი გამოყოფილი დაფინანსების არამიზნობრივ ხარჯვას ახორციელებდა ნათრომია საქართველოს ბანკის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. განცხადებაში ასევე წერია, რომ ბანკმა ოლიმპიურ ვარშავლავთან თანამშრომლობა 2006 წელს დაიწყო. 2008 წლის შემდეგ ბანკმა სამშენებლო კომპანიას ძველი თბილისის რეაბილიტაციის პროგრამის ფარგლებში სესხი კვლავ გამოუყო. თუმცა კომპანია გამოყოფილი დაფინანსების არამიზნობრივ ხარჯვას ახდენდა, რის გამოც ვალდებულებების შესრულება და სესხის დაფარვა ვერ შეძლო და შესაბამისად ვადაგადაცილებაში გადავიდა. გამომდინარე ბანკმა სამშენებლო კომპანიას ახალი სესხი აღარ მისცა. ამ პერიოდის განმავლობაში საქართველოს ბანკმა რამდენჯერმე გაუწია შეღავათი ოლიმპიურ ვარშავლავთა შესაძლებლობა მის სამშენებლობები განიახლებინა, თუმცა მათ ეს ვერ მოახერხეს. წერია განცხადებაში, რომელსაც დღეს საქართველოს ბანკი ავრცელებს. ნახტება ოლიმპიურ ვარშავლავში სამშენებლო კომპანიის ოფისში დღეს დილიდან ხმაური იყო. 30-მდე მოქალაქე ოფისში შეიჭრა, მათ კომპანიის ხელმძღვანელობასთან შარტავას ქუჩაზე ოლიმპიური ვარშავლავის დაუსრულებელი მშენებლობის გამო პრეტენზიები ჰქონდათ. კომპანიის ირგვლივ არსებულ პრობლემებს კომპანიის თანამშრომლები პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს უკავშირებენ. მათი თქმით, ეს ყველაფერი ერთ-ერთი დამფუძნებელი ზურაბ ზვიადაურის ქართულ ოცნებაში გაწევრიანებას უკავშირდება. უმრავლესობა, რომელიც იქ ესრებოდა, ჩემთვის უცნობია, რადგანაც იქ იყო პოლიტიკური ელფერი შეზინა ამ შეკრებამ. იქ გამოცხადდნენ ტელევიზიები, ნაციონალური მოძრაობის ტელევიზიები გამოცხადდნენ და ყველაფერი ეს წაიყვანეს პოლიტიკურ ჭრილში. სპეციალურად დაუტოვეს კომპანია, გადავაფრონე წელი იმის გულისათვის, რომ ამ კომპანიას არ შექმნა პრობლემა, მაგრამ როგორც ხედავთ, ხორციელდება ჩემს მეგობრებზე ზეწოლება. ორივნის კოალიცია ქართული ოცნების წევრები უშიშროების საბჭოსთან არსებულ უწყებათაშორისი კომისიის წარმომადგენლებს შეხვდნენ. მხარეებმა მუშაობის პრინციპები, მეთოდები და კომისიისთვის ინფორმაციის მიწოდების მექანიზმებზე მოსაზრებები გაცვალეს. კოალიციის წევრებმა კომისიისგან რეაგირება მოითხოვეს სხვადასხვა მნიშვნელოვან საკითხებზე, მათ შორის ჟურნალისტ რელამ თიულიშვილის წინააღმდეგ ჩადენილ დანაშაულზე. კოალიცია ქართული ოცნების წევრების მამუკა ქარდავას, მეულუ ჩუშანაშვილის, ტარიელ ივანიშვილის და კოალიციის თეთრი წყაროს ოფისის საქმეებზე. კომისიის მუშაობის საბოლოო მიზანი თავის სოფალი არჩევნებისთვის ხელსაყრელი გარემო შექმნა. უწყებათა შორის კომისიას უშიშრობის საბჭოს მდივანი გიგაბოკერია ხელმძღვანელობს. ქართული ოცნების მანიფესტაცია ქუთაისში 10 ივნის დავით აღმაშენებლის ძეგლის მიმდებარე ტერიტორიაზე 100 საფეხურიან კიბესთან გაიმართება. ქუთაისის მერიამ კოალიციის განცხადება უკვე განიხილა და თანხმობა მისცა. ადგილობრივი თვითმმართველობა კოალიციას მანიფესტაციის გამართვას 11-დან 15 ივნისის ჩათვლის თავაზობდა. ქართულმა ოცნებამ კი დღეს შეტანილი განცხადებით აქციის გამართვის თარიღად 10 ივნისი დაასახელა. კოალიცია ქართული ოცნება მზად არის თავისი ღონისძიება 10 ივნის 6 საათზე გამართოს აღმაშენებლის ძეგლის მიმდებარე ტერიტორიაზე. სწორედ ამ წინადადებით შევდივართ დღეს მერიაში და ველოდები მათგან ოფიციალურად, სამართლებრივად და იურიდიულად გაფორმებულ პასუხს ამ საკითხთან დაკავშირებით. ჩვენ ვარაუდობთ, რომ ეს იქნება ისეთივე ამაღლებული, ისეთივე შტამბეჭდავი, ისეთივე ხალხმრავალი აქცია, რასაკვირველია სხვა პროპორციით, იმიტომ რომ ქუთაისი უფრო პატარა ქალაქია, ვიდრე ეს იყო 27 მაისს თბილისში.
ქართულმა ოცნებამ ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის საქართველოს წარმომადგენლობას თეთრი წყაროს რაიონში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით ინფორმაცია მიაწოდა. ზვიად ზიციგურის განცხადებით ხელისუფლება ოპოზიციურ პარტიებს პოლიტიკურ საქმიანობაში ხელს უშლის. მისი ინფორმაციით პარტიის მიერ ნათირავებინაში ხელისუფლება მდევნილების ოჯახი შეასახლა. ქართული ოცნების წევრი მიიჩნევს, რომ ჰილარი კლინტონის ვიზიტის წინ მსგავსი ფაქტების გამოაშკარავება ქვეყანაში დემოკრატიული პროცესების დაჩქარებას ხელს შეუწყობს. მივაწოდე ინფორმაცია, დოკუმენტალური ინფორმაცია, ვიდეო, აუდიო მასალა გადავეცით, სადაც ბატონ ლუის შეუძლია თავად დარწმუნდეს, რომ აშკარად სახეზე არის ხელი შეშლა პოლიტიკურ საქმიანობაში. ვფიქრობ, რომ ჰილარი კლინტონის ვიზიტის წინ ასეთი დარღვევების დაფიქსირება არის ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური კოალიციის მხრიდან და ასევე ძალიან ყურადსაღები უნდა იყოს ხელისუფლების მხრიდან. საპროტესტო აქცია გრძელდება ზურგდიდში სამხარეო ადმინისტრაციის შენობის წინის 30-მდე გარემოვაჭრია შეერთებული, რომლებმაც თბილისის მიმართულებით ფეხით მსვლელობა ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო ვერ შეცვლეს. გარემოვაჭრების თქმით, ისინი აქციას მანამ გააგრძელებენ, სანამ გარევაჭრობის დროებით შემოდრომამდე დაშვება არ მოხდება. ყველას არ გვიწყობს ჯანმრთელობა ხელს და ამიტომ ნაწილი დავრჩით. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ მაგათ არ უერთდებით. ჩვენ აქ ყოველნაირ იმას ხარში ამოუდგებით და ბოლომდე დავდგებით აქ, სადაც ახლა დგანან ჩვენი აგერქალ ბატონები და არც დავიშლებით და აქციას ვაგრძელებთ. პარალელურად გარემოვაჭრებს სამეგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორი და ზურდიდის პოლიციის უფროსი არციების გარძელების შემთხვევაში 500 ლარიანი ჯარიმით და დაჭერით ემუქრებიან. გარემოვაჭრები ამბობენ, რომ მათ მთელი დღის განმავლობაში პოლიციის გადაცმული თანამშრომლები ვიდეო კამერებით იღებენ. ისინი გარევაჭრობის ნებართვას და მათი სოციალური მდგომარეობის გათვალისწინებას უკვე მეოთხე დღეა ითხოვენ. მოთხოვნების დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში არციის გამართვა ზურდიდის პარალელურად თბილისში პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან გეგმავენ. გუბერნატორმა თქვა, ასე თუ გაგრძელდებაო აქციებიო, 500 ლარიანი ჯარიმებს გამოუშვებთო? 500 ლარიანი ჯარიმით დაგაჯარიმებთო და არ გამოშავებთო? არ მოხდება. ჩვენ დავაგრძელებთ აქციას, არავითარ შემთხვევაში აღარ დავთ. მესამე დღე აქციაზე რო ვარ, პასუხის გამცენი არც ერთი არაა და მემუქრებიან უკვე, ვიღაც ჩამოვიდა 500 ლარიან ჯარიმას გამოგიწერთო და დამემიქურენ უკვე პოლიციელები. კამპანია ეშენ გეხებას მონაწილე არასამთავრობო ორგანიზაციებმა საკაბელო მაუწყებლისგან ქსელში ყველა ტელეკომპანიის ჩართვა კიდევ ერთხელ მოითხოვეს. მათი თქმით, ეს ნაბიჯი თავად კომპანიებისთვის იქნება სასარგებლო. ქსელში ყველა ქართული არხი ექნება ჩართული და მომხმარებელს დაცილებით მეტ არჩევანს შესთავაზებენ. მედია მკვლევარები ამბობენ, რომ მართველი გუნდი შეგნებულად ართმობს პოზიციას იმ მიზნით, რომ ნაციონალურმა არხებმა მოსახლეობას მხოლოდ მათთვის სასურველი ინფორმაცია მიაწოდონ. ეშენ გეხებას წარმომადგენლები ასახელებენ ამერიკაში მოქმედ პრინციპს, მას ის, რომელიც თითო პატარა საკაბელო მაუწყებლობს პაკეტში ყველა არხის ჩართვა სავალდებულებს. სავალდებულო ტრანზიტი მისცემს საქართველოს ნებისმიერ მოქალაქეს შესაძლებლობას, რომ მოიყუროს იმ არხს, რომელიც მას აინტერესებს, მოისმინოს ის ინფორმაცია, რომელიც მას უნდა და ჰქონდეს განსხვავებული მოსაზრებების მიღების შესაძლებლობა. იყოს დებატები ტელევიზიაში და შესაბამისად დღეს ამ აქციით გვინდა, რომ კიდევ ერთხელ აქტუალური გავხადოთ ეს თემა, კიდევ ერთხელ შევახსენოთ ხელისუფლებას, რომ ამ საკითხებზე უნდა ვისაუბროთ. ერთ-ერთი, ვინც გამოეხმაურა, ჯონბასი იყო და თქვა და ეს მაიმედებს, რომ გავიმარჯვებთ თქო ამ ამბავში, რომ ამბობ, რომ ხელისუფლებას თავად მომენებთ, იმიტომ რომ მარტო არა ვართ, აგერ ჯონბასი ჩვენ გვერდზეა. აქ არ არიგებს ახლა ამ რაღაცა ბუკლეტებს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენთან არის მორალურად და ეს იმაშია, მაფიქრებინებს, რომ ამ შემთხვევაში დავათ მომენი ფერცულას. სხვა ელჩები არის, ადარიან, აბა კეიპოვდნენ ალბათ ჩავათქვირას, რა ვიცი, არ ვიცი, მათი არაფერი მსვენია. ძალიან ხშირად ხელისუფლების მხარდამჭერები ამბობენ, რომ ჩვენი ეს მოთხოვნა თითქოს ხელს უშლის ბიზნესის თავისუფალ განვითარებას და ჩვენ ვერევით თავისუფალ ბიზნესში. პირიქით, ჩვენ თავაზობთ უფრო გამჭვირვალე თავისუფალ ბიზნესს, რომ მათ უფრო მეტი მომხმარებელი ყავდეთ, უფრო მეტი რესურსი მოიძიონ და უფრო განავითარონ საკუთარი ბიზნესი. ამიტომ გონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მასკერის პრინციპის ამუშავება.
არასამთავრობოები კიდევ ერთხელ აყენებენ ხათუნან ჭალმახელიძის პასუხისმგებლობის საკითხს. რამდენიმე დღის წინ საპყრობილეში პატიმარი გარდაიცვალა. მისი ადვოკატის განცხადებით, ვალერი ჯაფარიძე მძიმედ იყო დაავადებული, რის გამოც კანონმდებლობის თანახმად გადავადება გათავისუფლების მოხლე უნდა შეხებოდა, თუმცა მიუხედავად ამისა არ გაუთავისუფლებიათ. რამდენიმე თვის წინ ვალერი ჯაფარიძემ ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოსაც მიმართა. სარჩელის მიხედვით, ჯაფარიძე დაკავების დღიდან წამებისა და არაადამიანური მოპყრობის მსხვერპლი იყო. პატიმარი სარჩელში მიუთითებდა, რომ დაპატიმრების დროს ექვსმა პოლიციელმა სცემა, მაგრამ ერთ-ერთი მურთაშკადუა პატიმარმა ამოიცნო. ადამიანის უფლებათა ცენტრში ამბობენ, რომ ხათუნა კალმახელიძის მინისტრობის პერიოდში სხვა წლებთან შედარებით ყველაზე მეტი პატიმრის გარდაცვალების ფაქტი ფიქსირდება. ისინი ამ დრომდე უშედეგოდ ცდილობენ დაღუპულის ოჯახთან დაკავშირებას. სწორედ ეს მიუთითებს საშელასლების სამინისტროს გულგრილ დამოკიდებულებას პატიმრებთან მიმართებაში, მათ ჯანმრთელობასთან მიმართებაში, რაც იწვევს მათი სიცოცხლის ხელყოფას. საკითხი ეხება ვალერი ჯაფარიძის პატიმრის გარდაცვალების ფაქტს, რომლის თაობაზე ჩვენ გვაქვს არჩეული გაგზავნილი ევროპულ სასამართლოში და ვითხოვდით ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში ვითხოვდით ამ ადამიანისთვის ადეკვატური მკურნალობის აღმოჩენას. უკანასკნელ პერიოდში ძალიან დიდი რაოდენობით ხდება პატიმართა სხვადასხვა გარემოებებში დაღუპვა, რაც არის საფუძველი იმის, რომ დადგეს საშელასრულების მინისტრის ქალბატონ ხათუნ კალმახელიძის პასუხისმგებლობის საკითხი. ეთერში ახალი 6:25 მიმდინარე მოვლენები. რუსეთის პრეზიდენტის ადამიანის უფლებების მრჩეველთა საბჭო ექვსმა წევრმა დატოვა. კომერსანტის ინფორმაციით, საბჭოდან წასულ საზრდო მოღვაწეებს ვლადიმერ პუტინთან მუშაობის სურვილი არ აქვთ. გავრცელებული ინფორმაციით, მრჩეველთა საბჭოდან წასვლას გეგმავს დემოკრატიის განვითარებისა და ადამიანის უფლებების დაცვის ცენტრის პრეზიდენტი გიორგი ჯიბლაძეც. 2011 წელს არჩევნების ფალსიფიკაციის მიზეზით პრეზიდენტის მრჩეველთა საბჭო ჟურნალისტმა სვეტლანა სოროკინამ და ადამიანის უფლებების დამცველმა ირინა იასანმა მას დატოვეს. 2012 წლის აპროშიტი საბჭოდან კიდევ ორი წევრი წავიდა. ტრიპოლის სამხედრო სასამართლოში უკრაინის 19 ბელორუსის 3 და რუსეთის 2 მოქალაქე გაასამართლეს. პროკურატურის მტკიცებით, დსთ-ს მოქალაქეები დაქირავებული მეომრები იყვნენ და ლიბიის ყოფილი დიქტატორის მოამარ კადაფის მხარეს იბრძოდნენ. ლიბიის სასამართლომ ჯგუფის მეთაურს ალექსანდრ შადროვს სამუდამო პატიმრობა მიუსაჯა. სასამართლოს გადაწყვეტილება სამივე სახელმწიფოს კანონებთან შეუსაბამოა. ყველა ღონეს მიმართავთ, რომ ეს მოქალაქეები სამშობლოში დაბრუნდნენ. დანიის სასამართლომ 4 მუსლიმანი ტერორიზმში დამნაშავეცნო. საუბარია გაზეთ ჯილენდის პოსტენის შენობაზე დაჯერმელ თავდასხმაზე. სასამართლოს დადრენილებით, 4-ვე მსჯავრდებული 2005 წელს აღნიშნული გაზეთის მიერ მუჰამედის კარიკატურების გამოქვეყნების გამო რედაქციაზე შურისძიების მიზნით ტერაქტის მოწყობას აპირებდა. პოლიცია მისინი 2010 წლის დეკემბერში თავდასხმამდე რამდენიმე საათით ადრე დააკავა. მათ 16-წლიანი პატიმრობა ემუქრებათ. ტიანანმენის ტრაგედიის 23 წლის თავზე ჩინეთში აქტივისტებს აკავებენ სოციალურ მედიაში კი ახალი შეზღუდვები მოქმედებს. ამ გზით ცდილობს ხელისუფლება ხელი შეუშალოს 4 ივნის ქუჩაში ხალხის დასვლას. ყოველწლიურად დემოკრატიის მხარდამჭერები ტიანანმენის მოედანზე იყრებებიან. ისინი 1989 წელს ხელისუფლების მიერ ათასობით მშვიდობიანი მოქალაქის წინააღმდეგ სამხედრო ძალის გამოყენებას აპროტესტებენ. ოფიციალურმა ვაშინგტონმა პეტინს წლის თავამდე 23 წლის წინ დაპატიმრებულების გათავისუფლებისკენ მოუწოდა, რაც ჩინეთში შიდა საქმეებში ჩარევათ აღიქვეს. მხოლოდ ჩადრიანი ქალები, ეგვიპტის ახალი სატელიტური ტელევიზია მაუწყებლობას ამ ლოზუნგით იწყებს. ტელეკომპანია მარიაში ყველა თანამშრომელი ქალბატონია ტელევიზია საცდელ რეჟიმში მაუწყებლობს და იმ სტერეოტიპის დამსხვრევას ისახავს მიზნად, რომლის მიხედვითაც ჩადრს მხოლოდ დიასახლისები ატარებენ. საპენსიო რეფორმების განხილვისას სენატის ხდომაზე ხმაური იყო ილინოისის შტატის დეპუტატი, მწყობრიდან გამოვიდა და კოლეგებს ფურცლები ესროლა. რესპუბლიკელი მაიდ ბუსტის განრისხება საპენსიო კანონპროექტში შესულმა ცვლილებებმა და კანონის დაჩქარებული წესით მიღებამ გამოიწვია. ილინოისის შტატში ბუსტი და დანარჩენი რესპუბლიკელები ადგილობრივ საკუთრებაზე გადასახადის ზრდასაც ეწინააღმდეგებიან. Unfortunately, not the American way. These damn bills that come out here all the damn time come out here at the last second, and I gotta try to figure out how to vote for my people.
ამ ოხერკანონ პროექტებს აქ დაწყებულ დროს ბოლო წამებში იღებენ. კმარა, ასეთი გრძნობა მაქვს თითქოს ვიღაცას ხალხის ეგვიპტიდან გამოყვანა უნდა. ყველას გრცხვენოდეთ. კავკასიის ჯაზ ფესტივალი თბილისში სტარტს 6 ივნისს აიღებს. ფესტივალი დედაქალაქში 3 დღის განმავლობაში გაგრძელდება. რითიც პირველი კონცერტი გოეთეს ინსტიტუტში 19 საათზე ფოტოგრამოფენით გაიხსნება. ამერკავკასიაში ჯაზის პოპულარიზაციისა და ახალგაზრდა შემსრულებელთა აღმოჩენისთვის ფესტივალი უკვე მესამედ იმართება. წელს მასში მონაწილეობას აზერბაიჯანიდან, სომხეთიდან, ავსტრიიდან და გერმანიიდან ჩამოსული შემსრულებლები მიიღებენ. კავკასიის ჯაზ ფესტივალს წელს კონსერვატორიის დიდ საკონცერტო დარბაზში მართი კლუბი და დედაენის ბაღში უმასპინძლებენ. კავკასიის ფესტივალი უკვე მესამეჯერ ტარდება თბილისში. განსხვავდება წინა ფესტივალებისგან იმით, რომ გახდა უკვე საერთაშორისო, იღებენ მონაწილეობას ავსტრიელი მუსიკოსები და ასევე იმართება გერმანული ფოტოგამოფენა. ფესტივალი ჩატარდება 6-9 ივნისამდე სხვადასხვა ადგილას, კონსერვატორიის დიდ დარბაზში, მაგთი კლუბში, დედაენის ბაღში და ასევე გოეთეს ინსტიტუტში. წელს მე პირადად შევასრულებ ჩემს მუსიკას, ჩემ კომპოზიციებს, შაშანდელისგან განსხვავებით. შაშან ვასრულებდი ეგრეთ წოდებულ ჯაზ სტანდარტებს. ჩემი გამოსვლა გახლავთ 7 ივნისს კონსერვატორიის დიდ დარბაზში. მინდა ყველა მონაწილეს უსურვო დიდი წარმატება და მიხარია ნაცნობი მუსიკოსების დანახვა სხვა ქვეყნებიდან. ეს იყო ბოლო ინფორმაცია ახალ ცხრაზე. ჩემს ტროლერებთან ერთად ნათელაზაშვილი წარმოვიდგეთ. მე ხვალამდე გემშთობებით. მადლობა რომ გიყურეთ.